დაუსხდეთ რა. ცოტა ხანი მოიცადე რა, რაღაც გუშინ რირაზ-ბირიხ გაქონდა ტიპებთან და მოვლენ ეხა გაუიასნებთ მე და გუკა და იმენა სადაც მეტყვი შენ ჯანმრთელობას ვიცავ, იქ დავჯდებით რა. მથალი პაყუთიც არა გვაქვს და ეს მგონი მე ოკაპიკოთ ვარ. გაუმარჯოს. გამარჯობა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. დაშვებით, აბა? სად არის თავარი ბიჭო? მომისმინე ჩემი ძმა, ლაშას მამა გარდაიცვალა და მოგვიანებით გნახავ. ვინ ლაშას მამა გარდაიცვალა, ბიჭო? დეებს ზირკაჩობ შენ, ჰა? ლაშას მამა კი არა, ამაღამ გარდაიცვლები შენ. მერე ფულს ვინ მოგცემთ? ფულს ვინ აა, ფულს ვინ ჩამოგიტან, ძმაო? გეკაიფება? ვინ გეკაიფება რა? რა სიწიმები, ბიჭო, რა? ე, ჩემ, ე! აუ, ერთი წუთი. მომისმინეთ ბიჭებო. აქ ჩამოხვედით, გოგოსთან ერთად რაღაცა თავანზე ბაზრობ. მე ქალი ვარ, კაბიანი ვარ, ტკბა არ მომეკითხება. რო წავიდე პოლიციაში და ეს ყველაფერი რომ მოყვე ხა იქ, რა ღუპავთ ბიჭებს? ახალგაზრდა ბიჭებს? ა? თუ რა თემაა? არ ვიცოდით ამათთან თუ იყო. რა არ იცო, არ ჩივიდნენ რაღაცაზე მეუნები რომ არ იცოდი? ვაფშე, სა მომისმინე ერთი წამი, რო გაშველებდით iPhone 6 გამიტყდა ჯიბეში რა. მაჩვენი აბა ერთ შენ. აა, სიტყვაზე არ მენდობი თუ როგორ არ ჩვენი? არ მენდობი სიტყვაზე? რა გენდობი. ხო, ეხა ეგ iPhone-ის ფული ვისი ჩამოსატანია? თქვენი ჩამოსატანი არ არის? არ მოვიტანთ, კარგი. ო, ბედი შენი რა, X5 არ მედო ჯიბეში. X5 რა ჟესტია, მაგრამ მაყუთი ხო ღირს რაღაცა. ო, კი. მომეცი ეხა ის ფული და მერე დაიალაპარაკეთ რა, ცალკე რა, რაღაცა თუ კიდე სალაპარაკო თუ რამე იქნება, მომეცი ხო? ეხა 10-მდე დავითვლი და აქ აღარ იყოთ რა. აი, კარგად. აი, ეს წაიღე, ეს პირადობა არ მჭირდება. მერე არ იწუწუნო რა. აცარე. წადი, წადი. მიდი შეაყოლე. აუ, წავიდეთ ეხა სადმე საჭმელად რა, წავიდეთ, ხო. ეგ ისია, ეს ვინ არის? ეს ვაფშე ცუდად არის. წავშიქ!.